სათამაშოდ ეს ყველაზე მოსახერხებელი ადგილია. სოფლიდან ბიჭები ყოველთვის ამველზე ამოდიან და შემდეგ ველოსიპედით თავქო ეშვებიან. მხოლოდ რამდენიმე მიცის რა ხდებოდა აქ წლების წინ. სოფელს მარტყოფი ქვია. სადღაც აქ ცხოვრობდნენ ხო თქვენ წინა? ამველზე ნაიმესავ დარდო ფიქრობს რომ ამ ველზე ჩემ წინაპარს უომია, ჩემ мама папа წინაპირებს აი ველზე დაცემიან ქართული. ალექსანდრე და ბექა მარტყოფის ველზე დღეს პირველად მივიდნენ. მხოლოდ იციან, რომ ოდესღაც მათი წინაპრები ფანიაშვილები იყვნენ. ამგვარის ხალხი მარტყოფში დღეს აღარ ცხოვრობს. ალექსანდრე უკან მოგვარეების მოსაძებნად არ ჩამოსულა. ის უბრალოდ დაბრუნდა. უკან შვიდნი დაბრუნდნენ. ქალაქ ფერეიდუნ შაჰრის საბარგო მანქანის მძღოლი ალიას ბანანი ცოლით და ხუთი შვილით. ეს 15 წლის წინ იყო. ბექას მაშინ ბაჰრამი ერქვა. გურჯი. ეს გურჯი ხომ ხო პატარა ვიყავ, არ ვიცოდი და 7 წლისა. მე შევეკითხე დიდებს რა არის გურჯი მე და ქართველები ვართო. საით გურჯისტანიო, შორი გურჯისტანიო. გურჯისტანიო. ეს რა ჩაივდა ჩემ ტინჩინა. ფერეიდნელი ტყვეების გურჯიშ დამომავლები საგარეჯოში დასახლდნენ. ქალებმა ჩადრები მოიხსნეს, ბავშვებს ქართული სახელები დაარქვეს, ეზოში ვენახი გააშენეს და გურჯისტანთან შეგუება დაიწყეს. ჩვენ მართლა გოგონა რო ზღაპრულია. და ეგრე რაც არის, ეგრე არ არის. მართლა ესეთი ქვეყანა არ სად არ არის. რა იყო ძნელი? ძნელი? ნუ შეგუება ქორ პირობებთან, საერთოდ ხალხთან. თანატოლებთან. როცა გურჯისტანში ჩამოიყვანეს ბექა 6 წლის იყო. სურათი ბავშვობის ქალაქის გამოსახულებით ოთახში ცენტრალურ ადგილას კიდია. აქ ხშირად დგას ხოლმე. ამბობს რომ იმ დროს იხსენებს როცა ბაჰრამი ერქვა. ამ თებზე ბევრი მირბენია. პატარა ვიყავი, კი პაკრაშკები მქონდა ხოლმე საბურავები. და ქავიტანდი და აქედან დაუშვებდით ხოლმე დამბლაჩად ეს ხელი. თაზე სადაც ბაჰრამი თამაშობდა ფერეიდნელი ბავშვები დღესაც ადიან. აქედან მთელი ფერეიდუნ შაჰრი ხელის გულივით ჩანს. ამ ქალაქს აქაური გურჯები მარტყობს ეძახიან. ფარვინა მიცის რომ გურჯია. და კიდევ ის რომ მისნაირი გურჯები სადღაც შორს. ამ თებზე კიდე ცხოვრობენ. ქართველი ვართ, მონდა კენ ქართველი ჩვენ არ ვიცი. ჩვენ ელე გადიდებულ ვარ და გადა, რა ვიცი და ჩვენ. ეგ რას ნიშნავს ვერ გავიგე? мама, კიდე ვიდო. არ გაიგე. ვერ გავიგე. მე ჩვენ ენა არ მესმის. мама, ჩემი ქართული არ გესმით? ფერდობზე, რომელიც ქალაქს დაჰყურებს, გუგუნანები ყოველ საღამოს ხდებიან და დაღამებამდე ჩაისვამენ. ამ დროს ზაფხულის სხვატი უკვე გადასულია და სუნთქვა შეიძლება. სპარსულ ქალაქში, რომელსაც მარტყოფი ქვია, ცხოვრება იწყება. ირანელმა გურჯებმა ამ ადგილს პატარა საქართველო დაარქვეს. მარტყოფში ლოცვის დროა. ფერეიდუნ შაჰრის მთავარი მეჩეთის მოლა გურჯებს სალოცავად ეძახის. ისიც გურჯია. ალლაჰუ აქბარ. ალლაჰუ აქბარ. ქართველები ირანში ერთ-ერთ ყველაზე მორწმუნე მაჰმადიანებად ითვლებიან. ქართველი მოლა სავად გუჰი თითქმის ქალაქის სულიერი ლიდერია. ამბები საქართველოზე ბუნდოვნად ახსოვს. ხოლოდ ის რაც დედა მოამბო. მე ქართველი ვარ. ვინ გასწავლათ ქართული? დედა, აღა. დედა. აღა მამა, ნუ. მამა. აუზუ ბილლაჰი მინა შაიტანი რაჯიმ. ბისმილლაჰი რაჰმანი რაჰიმ. სახელითა ალლაჰისა, მოწყალისა, მწყალობელისა.
ასე ნათარგმნი ყურანი მეჩეთში თითქმის არის. აქაურ გურჯებს თავისი ქართული აქვთ. ძველი ქართულზე ვლაპარაკობავთ და 400 წელია რომ საქართველოსი და ფერედანი შუა შორი ჩავარდნილა. იმიტომ ახლა ზოგიერთი თქვენი სიტყვები შეიძლება რომ არ გაიგო. Dann, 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 unten, links und dann, hintern, lass man nach und Pajan, Reisern, Dar und Parkan, Ran, Ar, Shin, Chin, Zan, Zil, Zil, Jar, Han, Jar, Hey. Sei dann, Zizika. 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 შაჰაბასის ფერეიდნელი ტყვეები შთამომავლები პურს დღესაც ისე აცხობენ როგორც 400 წლის წინ აქ მოხვედრილი პირველი ქართველი ქალები. დღეს ღრმად მორწმუნე მუსლიმანები არიან, ხოლო ციციან რომ ჯვარი საქართველოსთან აკავშირებთ. შაბას ქუჩაჰ ჩაჰე დავუდ სარდარ შაფრას უფუკ შეკავფად მორღან ყაფ დარ პარვაზ. თელს ფერეიდანში ეს დღეს ერთადერთი ქრისტიანული ეკლესია. ჯერ კიდევ 50 წლის წინ ამ სოფელში სომხები ცხოვრობდნენ, თუმცა დღეს სოფელი მთლიანად ცარიელია და ეკლესიას, რომელიც ალბათ დაახლოებით 400 წლის წინ აშენდა, აი ასეთი ბოქლომი ადევს. თუმცა თავის დროზე განსხვავებული იყო ამ ტაძარში შესვლის წესებიც. ასეთ ხმაზე კარს ქალებს უღებდნენ, ასეთზე კი მამაკაცებს. სპარსული ანდაზის მიხედვით, როცა შენობაში ბუსახლდება, ის ადრე თუ გვიან უკაცრიელი ხდება. არსებობს მხოლოდ ვერსია, რომ ფერეიდანთან ახლოს მიტოვებულ სოფელში ეკლესია ქართველმა ტყვეებმა გადასახლების პირველ წლებში ააშენეს. უკვე მე-17 საუკუნის ბოლოს ამ ეკლესიაში ქართველები აღარ მიდიოდნენ. კახეთის დარბევის შემდეგ შაჰაბასმა ქართველები ისეთ ადგილებში დაასახლა, სადაც მომთაბარე ტომების თავდასხმები ყველაზე ხშირად ხდებოდა. გურჯებს ირანის საზღვრისპირა რაიონები უნდა დაეცვათ. მარცხოფიდან წამოყვანილი ქართველები მაშინ შაჰაბასმა აქ ხორასანის ამ დიდველზე დაასახლა. ქართული აქაურობას დღეს მხოლოდ სახელი შემორჩა. შემდგომ მარჯვნივ არის სოფელი გორჯისარა, ანუ ქართველების სასახლე, თუმცა ამ სოფლის ცხოვრებლებმა მხოლოდ გადმოცემით იციან, რომ ამ სოფელში ოდესღაც ქართველები ცხოვრობდნენ. მაშინ 400 წლის წინ შაჰაბასის მიერ ტყვედაყვანილმა ქართველებმა ხორასანში მძიმე კლიმატურ პირობებს ვერ გაუძლეს და აი აქ დაიხოცნენ. როცა მარტყოფის სულზე ცნობილი ბრძოლა მოხდა, 300,000 ქართველი უკვე შაჰის ტყვე იყო. ალექსანდრე აქ წინაბრების კვალს ეძებს, თუმცა მარტყოფში მათი ნასახლარებიც აღარ არსებობს. ფერეიდანში დღესაც ყვებიან ამბავს 165 ქართველის შესახებ, რომლებმაც გადასახლებიდან 40 წლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნება გადაწყვიტეს. სპარსელები გაქცეულ გურჯებს ყუმის უდაბნოსთან დაეძიენ და ამოხოცეს. როცა ფერეიდნელები გურჯების უკან მარტყოფში წასასვენებლად მივიდნენ, დაღუპულთა შორის 12 წლის შაჰი მიწიპოვეს. ის მამას საქართველოში მიყვებოდა. ხო, ახლა ჩემი ლამაზი გოგოებმა და ბიჭებმა მოპრძანდნენ სკოლაში. მოდით. დღეს პირველი გაკვეთილია. 6 წლის ფერეიდნელი გურჯები აქ პირველად მოვიდნენ. საიდმა მათ ქართული წერა-კითხვა უნდა ასწავლოს. გოგოებო და ბიჭებო, მაშ გუნდა დაესწავლოთ. რა დაესწავლოთ? ქართულად დაწერვა და კითხვა. კარგი, ხოჩა, ხოჩა, ქართულად წერა-კითხვა. საქართველოს თვითონაც წერილებით და წიგნებით იცნობს. მხოლოდ სიზმარში უნახავს და წარმოუდგენია. რამდენიმე წლის წინ გადაწყვიტა სახლში ასეთი სკოლა მოეწყო. ეს რა არის? ახალი ასო. ეს არის ი. ი. ეხლა ვინიც ის რა არის? ია. ია. ია.
აქ ჯერათ რომ 33 დღის შემდეგ თავისნაირ პატარა გურჯებს საქართველოში წერილს გაუგზავნიან და პასუხსაც ელოდებიან. რატო სწავლობ ქართულ წერას? როდესაც ირანის ქართველები ემიგრანტად მოიყვანეს ისპაჰანში, სპარსელემა ერთი ქართველი ხეზე პირქეთ ჩამოჰკიდეს თავის ქვეშ ცეცხლიანთეს. უთხრეს, შენ ქართული ენა დაივიწყე, მან თქვა, თუ მე დამწოთ და მე რა ნაირადაც შეიქნას, ჩემი ქართული ენას არ დაივიწყებ. და ჩვენ თუ ვართ მის ნათესავი და მისი შვილები, დავალებული ვართ ის ქართული ენა დავისწავლოთ. რა დაწერე მე? მე დავწერე ა, ი, აი, აია. ფე, კე, დე. ქართული ანბანი ჰეიდარ ასლანმა ასე ისწავლა. 30 წლის იყო, როცა საქართველოდან ჩამოსულმა მეცნიერმა ფურცელზე ასოები დაუწერა. მაშინ ის მშენებლობაზე მუშაობდა. თვითონ აგვისტო ერთს წერდი და რომ შეიძლება ვწავლობდი, კითხო და რომ ვწავლობდი, წერდი ემასა და ღმერთს ვახეწებდი, რომ წერდი და ვახეწებდი ღმერთსა და ეს ავანტიყე და თქვი შეიძლება ეს ბოლი ბუნებამ წაიღოს აიერმა და შეიძლება ერთ ქართველი ცხირჩიგა რომ გაიგოს, ჩვენ ირანში ქართველებიც ვართ, რომ დოგოხმარონო დედის ენა არ დოგოიწყდეს. აგურებზე წერდი და ახლა ჰეიდარი თეირანში ცხოვრობს. აგურ-აგურ ნასწავლი ანბანი შვილებს უკვე ხისგან გამოუთალა და ისე ასწავლა. მე ჩემ ძმებმა მიშელეს და ერთმა ჭრა, ერთმა თალა, ერთმა კლიბა და ერთ-ერთი ვაწყევი და გამოუთალეთ ესე 33 ანბანი. თეირანელი დურგალი სამშობლოში სიზმრებით მოგზაურობს. შემდეგ ძილში ნანახს საქართველოს სურათებს ადარებს და სჯერა რომ ღამით გურჯისტანში იყო. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. წუთი მაინც დავრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. ლეგენდა შორეულ სამშობლოზე ამთებში დაიბადა. ითვლება, რომ აქაური გურჯები სწორედ იმიტომ გადარჩნენ, რომ ფერეიდნის კლიმატი ყველაზე მეტად გავს გურჯისტანისას და კიდევ იმიტომ, რომ ერთად იყვნენ. სპარსულ მარტყობში ასეთი თამაშია. თუ ცაზე გამოსახულ ცისარტყელაში გაძვრები, საქართველოში წახვალ. არია სახსოვს, როგორ ელოდებოდა ბავშვობაში წვიმის მოსვლას, რომ ცისარტყელაში გასულიყო. ეს 20 წლის წინ იყო. დღეს უკვე ღიმილით იხსენებს უეცრად მოსულ წვიმაში, როგორ აირბინა ძმასთან ერთად მთის ფერდობი და როგორ გაიარეს ორივემ ცისარტყელი. ძმები დღესაც ფერეიდანში, სოფელ ვაშლოვანში ცხოვრობენ. ასეთი ქართული ბაღი რატო გააშენა? რატო? ხო, ჩვენ სისხლში არის ეს ბაღის აშენება და ეს ორზანი და ხე და ეს ეს ხო მე ძალიან მიყვარს. ჩემ სისხლს უყვარს. ა მიყვარს ეს მე თვითონაც არ ვიცი და ჩემ ელა ბავშვობიდან მიყვარდა. ვაზი და არია და შაჰიმ ხოსროშვილების ეზოში ვაზი ხარობს. ღვინის დალევა ირანში უმკაცრესად ისჯება. როგორც თავად ამბობენ დაწესებულ სასჯელს, ას როზგს ყველაზე ამტანი მამაკაცებიც ვერ უძლებენ. ეს შიიტი მუსლიმების ყველაზე მძიმე დღესასწაულია. ფერეიდნელი ქართველები ამაყობენ, რომ 680 წელს ქერბალასთან მოკლულ მუჰამედის შვილიშვილს, ჰუსეინს, ყველაზე დიდი ტანჯვით და თვითგვემით გლოვობენ. სამგლოვიარო პროცესიაში სარდარ ყალანსაც ხელში ჯაჭვები უჭირავს. ყოველ კვირადღეს ყალანები მარტყოფის თავზეა მორად გაპობილ ქვასთან სანთლებით მიდიან. ქვას ამაღლება ქვია. ვიმბობთ, რომ მე შავხეწებ დღე, რომ ჩვენი ცხოვრება ჩინა ერთმა წორი ტივი მაიცეს, ჩვენ საქმეები დავლაგოს. საქართველოში სანთებენ სანთლებს, გაგიგიათ? ჰა, მასალან მაჩედი სადმენი არი. ეკლესიებში ანთებენ ოღონდ. ეკლესიებში. ფერეიდნელი მოხუცები ასეთ ამბავს ყვებიან.
გადმოსახლებიდან რამდენიმე წლის შემდეგ სპარსეთს მტერი შემოესია და მთელი ირანი მიწასთან გაასწორა. ფრეიტნელები უკვე სიკვდილსელოდებოდნენ, როცა მათ დასახოცად წამოსული ჯარი ამ ქვასთან შეჩერდა. ქვა ორად გაიპო და მტერი უკან გაბრუნდა. მაშინ ქართველებმა ჩათვალეს, რომ ქვიდან წმინდა გიორგი გადმოვიდა. ჩემო დიდო მერთე მე მესელე საყვალი საპლავს ვეძებდი ვერანახე და გარგულიყო გულმა ლავი ოდი სადახა ჩემო სულიკო ზუგანა ბული ბულბული ჩოხები მეხსიერები დაგეტკინეს. ერთ-ერთ ნახაზე ნახეს, რომ საქართველოში ოდესღაც ასეთი ტანსაცმელი ეცვათ და გადაწყვიტეს თავადაც შეეკერათ. საზოგადოებას ახალგაზრდა ქართველები დაარქვეს. ქალაქ ნაჯოხაბადის მეჩეთში ახლა ყოველდღე იკრიბებიან. იკრიბებიან და ქართულად მღერიან. ჩვენ აქ ირანელ სახელები გაქვთ პასპორტში, საბუთს, ხო? ირანელ სახელები. მაგრამ თვითონ ქართულ სახელები დიდი. ვეძახით ერთმანეთ ქართულად. მას ახმადაქიან, მაგრამ მე კახა მოლაშვილი ეს სეპაშვილი ტარიელა ვარ ტარიელას დამძახიან ალბათ ბიჭები ვარ ჩემში და ჩემში ჩემში სეპიაშვილი მე ცხათი კუნაშვილი მე რეზო სეპიაშვილი ვახტანგ სეპიაშვილი არ ვიცი საჭირო აქა თქო თუ არა ვიცი პრობლემა არის აქა თქო არა არა აქ არა ვიტყიყა რა რა ვიტყიყა ნამდვილი სალი რო ჯული არა ჯული თუ იყო ჩვენ ადვილა ჩვენახავდი ჩვენი ჩვენი კულტურსა ქართველსა რა ვიცი ხლ არ მინდა დიახ ძალიან აქ აშეძლო ნაჯოხაბადში ახლა გამოფენისთვის ემზადებიან. მალე ირანში მცხოვრებმა სხვადასხვა ეროვნების ხალხმა საკუთარი მიღწევები უნდა გამოფინოს. ახალგაზრდა ქართველებს გამოფენაზე ალავერდიხან უნდილაძის ხიდის მაკეტი მიაქვთ. ეხლა დასაკეთეთ რა ხიდს? ჩვენ პაპას ხიდს ალავერდი უნდილაძის ხიდს ვაკეთებთ. ვამაყობთო ეგ პაპა ქონია, ეგ ფესვი ქონია ჩვენ. აკმოსული ირანელი ქართველები თითქმის ყოველთვის ერთი და იმავე ისტორიას ყვებიან. ხიდის მშენებლობა უკვე დასრულებული იყო, როცა ალავერდი ხანმა ერთ საღამოს ძალიან უცნაური სიზმარი ნახა. მას ეს იზმრა, რომ თუ მეორე დღესვე ხიდის არქიტექტურაში რაიმე საგანგებო დარშეცვლიდა, ის აუცილებლად დაინგრეოდა. ასე გაჩნდა ხიდზე, რომელიც მთელ სისპანას ორ ნაწილად ყოფს 33 ქართული ასოს აღმნიშვნელი 33 თაღი. მაშინ მე-17 საუკუნეში ამ ხიდთან ერთად აშენებული აბსოლუტურად ყველა ხიდი დღეს დანგრეულია. სეოსეფალი კი დღესაც დგას. ფრეიტნელ ქართველებს კი ჯერათ, რომ როცა ალავერდი ხანი ყოველ საღამოს ამ თაღებთან დადგებოდა, მდინარეს მასთან ფერეიდანში მცხოვრები ტყვეების სიტყვები მოქონდა. რომ ისინიც ქართველები იყვნენ. ეს მხოლოდ ლეგენდაა. სინამდვილეში ყველაფერი ოდნავ სხვა გვარად იყო. შაჰაბასის ქართული მარჯვენა ხელი 1613 წლის ივნისში გარდაიცვალა. საქართველოს წინააღმდეგ ლაშქრობა კი ალავერდი ხანის სიკვდილიდან 4 თვის შემდეგ ოქტომბერში დაიწყო. და როცა სპარსეთში პირველი გურჯი ტყვეები გამოჩნდნენ, ის უკვე 2-3 წლის გარდაცვლილი იყო. ისპახანის ჩელსეთუნის სასახლეში დღესაც შემონახულია ფრესკა, სადაც შაჰაბასი თურქესტანის გამგებელს ვალი მუჰამედ ხანს ხვდება. სპარსეთის ლომის გვერდით ირანის ჯარის ქართული მხედართმთავარი ზის. ეს ბავშვობაში ირანში ტყვედ გაყიდული და შემდეგ შემთხვევით შაჰთამას პირველის კარზე აღმოჩენილი ქართული მთავარსარდლის ერთ-ერთი ბოლო ნადიმია. ისტორიას ზუსტად არ შემოუნახავს, როგორ გახდა ქართლიდან სპარსეთში მოტაცებული პატარა უნდილაძე ირანში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პიროვნება. არსებობს მხოლოდ ვერსია, რომლის მიხედვით სპარსელების საქართველოზე გამოლაშქრება და ალავერდი ხანის სიკვდილი ერთმანეთს შემთხვევით არ უკავშირდება. შაჰაბასის მემატიანე ისკანდერ მუნში იხსენებს. შაჰაბასმა ალავერდი ხანი ფარსიდან ისპაჰანში გამოიძახა და საქართველოზე ლაშქრობის გეგმა გაანდო. ალავერდი ხანმა გეგმა არ მოიწონა და შაჰმა მასზე საიმქვეყნიო უძღურების ნიშანი აღბეჭდა. რამდენიმე დღეში შაჰაბასის ქართული მხედართმთავარი უეცრად გარდაიცვალა. ხალხში კი გაჩნდა ვერსია, რომ ალავერდი ხანი მოწამლეს. ამ დღიდან 4 თვის შემდეგ სპარსელები კახეთს მოადგნენ. ისპაჰანელ გურჯებს დღეს აქ თავისი შულები მოყავთ და ალავერდი ხანის ამბავს უყვებიან. დღეს
شبست و چه چه داوود سر بر شفراس، افق شکافت و مرغان قاف در پرواز. علی رضا نجوخ آبادیست از اپلاوز قبل سغموز میدیست. سینم دولشی رضا سپی اشولی کویا دا ایرانیز ارتر چمخد رو نزلشیم سخوروبز. ساز اپلاوز کارتولی شهیده بیادا گرزالولی. ایسینی وینز ایران ایراقی سومیز دروس ایرانز تاویشست زیرا. اسی پریدانیز کارتولی بیا تا ایرانی دا عراقیز قومچی دا قوپه بولان. چما پره بولی را تو؟ اسی بی شهیده بیا. کارتول شهیده بیا. اسیز کارتولی. اسیز کارتولی. الحمدلله رب العالمین الرحمن الرحیم مالک یوم الدین. سپارسلی کارتولبی میتواند بولیس خصوصیش توی سلطه لوبن. نجوح آبادی سه سپلاوم تلس مسلمان و سام قروشی اونی گالوریا. تأسیس میخرید کارت از رولی سپلاوس مخلوط عربولاد اورانی زرترتی نت قدی اون دایت زرس. اگه سپلاوبس کارتولی زرد زره بیاکت. دیدا شن چن ساخلیس مزهی قاو اومم خوبا. اتی سا تاماش وابدی توی نه تامیس خیگاد راو تا گرجستان سو ریسکوش نگم زاری سی سرقی لسی را خیگاد آیتا بیسکم بکا ایس پریدون شهریس صورت تندگست دابرونه بیس بیرودز لبسی خزنبس ایخو خولمی اتی شلی با خوم رو بید شلی با شرزول ازت که ایزاخت نرو تا تره بیو شاو باسیس را قد ساو می‌کنم دخول می‌دهم به چه چوبی تام کنی آبستان. حالا گوشیک نگاه می‌نی و نبرم. از شد سولیانی و جاخی سرت درتی مارچنالیا. دیاز اخلیسی ماد اون ساده دبسته سکار جوشی غدیس. الکساندر این دروسی خزنب زرتا ایران شیم تغلط مشاوب داده و جاخ سرچند. درس پانیا شوله بیس خودی به ماماگاتی اون مشواریا. تا ایمان سوام ببرو داو برونده دا تاوی دیمید کس کارتوه لیوی ماشی رو موی دو دیگه ایت خوره بدا من کانا ساوتو ایبدی سخینیان رو تاوی دیر ایسه سن شام شبلو می یا این پرسل می کارما می تخرا گانس خده ببس کام گیو باشی تیتکمیز خوال گویره ساکساونیز زرس کرزل گزا زرومیلیت بارس دیدن گامو یارا سام شبلو زرومل سا زیزیب دادا اوچن باز رومیز باونا چوند الکساندره سام سخور سید خوز زرلی پریزیدنت از میزدرا. ای کوکو تی سرت خیلی زن باوری دادزرا. باز وقتی تخت خانه لودا. دبولس گذاشت میده. راست لگه. ای چیم تانس از میز. سلام. ایرانچ ساموشا. غتی و عرفو عینی و عرفو حبیبی و عرفو ایما فی ما فی میم. متفي وعرفوه من نقلة تجدى موه غالي قولي كاريم قوغي چاشو مغايدان كاريمي پريد نليدا اسباخانشي والازت نوبيلي پهبورتالي گوندشی که دوستی کارتولی تماشا بس. ویت جورجیا سکوپیلیم سوئلی جابا موچیری. ول پسرم. میدونی کی هستی؟ جابا موچیری. جابا سپارسه چیز تیز لیستین چاویدا. درس خبرم نامدول پخورتالد تاویاک ایرانشی کردنو. روزه تریبونه بیم اوره بلیتیف سبا سپا خانیس گوشه مات گیره بیم سخس خم مغلا قیریان. ویت جورجیا شیز نقل باتیم. تو از پرو میت بود روز گام ویچن کارتول بیم پریدن کارتول بیش میمارت تا یکیو چونی خیلی سلو گام میت بود که تست ایکم سوی ماست که خلو بنرو رام دنیش خود رام کنه خوشم از کار کارتولشی واقص وارد واقص نه بیان میتورو تایل و زرتو کرد تا یک چونی زیاره پری ارادم. گام ارجبات. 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 گام در چیاشو لبی اتخمت دا تتخمت ایزلی سالیم از سخلیش دیده بود سه زخیان.
ქართული დიდი ოჯახის ყველა წევრს დედამასწავლა. თავის დროზე ცისარტყელის ქვეშიშიც გაძურა, თუმცა მის ენაზე მოლაპარაკე სხვა გურჯები დღეს პირველად ნახა. სოფელში სახელად ციღნაღი მხოლოდ ქართველები ცხოვრობენ. სახეს აქაც აკულდაკულოდ მალავენ, როგორც თავად ამბობენ ეს სახდია, ტვირთი, რომელიც უნდა ატარო. ესე რომ მე ბაზარი ვერ გავიგე რა მითხარით. როგით რა, ელეს შენ მაგან სახტი კენტენ არ არის? სახტი რა არის? სახტის რო ჩადრითა. არა, ჩვენ არ დადივართ ჩადრებით. ხო, ქენ რა ხარ? ჩვენ ხარ. მაშინ ირანში კიდევ ცხოვრობდნენ ქართველები, რომელთა შესახებ საკმაოდ ბუნდოვანი ცნობები არსებობს. ამ კიბეს ალიყაფოს სასახლის ჰარამხანაში მივყევართ. სასახლის ექსკურსია მძღოლის სიამაყიდყვება, რომ ამ კარს მიღმა მცხოვრები ქალების უმეტესობა გურჯები იყვნენ. ალბათ გეცოდინება, შაჰაბასმა თქვენს მეფეს ცოლი წაართვა და ირანში ჩამოიყვანა. თქვენი დედოფალიც არ ცხოვრობდა. შაჰის საძინებლიდან ჰარამხანამდე კიბე იმდენად ვიწროა, რომ მისი ჩავლა მხოლოდ ერთ ადამიანს შეუძლია. ამ კიბით აბას პირველი მის ქართულ ცოლებთან მიდიოდა. სპარსელი ისტორიკოსის ნასრულა ფალსაფის ცნობით, როცა შაჰი ნაღვლიანი იყო, მასთან მიახლოების უფლება მხოლოდ ერთ, უფროს და კანონიერ ცოლს ჰქონდა. ეს ანდუღაბარ ამილახვრის და თამარი იყო. შემდეგ შაჰმა ჰარამხანისთვის ნახშეჯაჰანის მოედანზე საგანგებოდ ახალი მეჩეთი ააშენებინა. ალიყაფოს სასახლიდან სალოცავამდე სულ რამდენიმე მეტრია. ამ გზას შაჰის სხვა ცოლებთან ერთად ლუარზაბ მეფის და ხორეშანი და სიმონ მეფის ქალიშვილიც გადიოდნენ. ფრესკებზე დიდი ელჩობის წინაც ქართველი ქალებიც ეკვავენ. ამბობენ, რომ შაჰაბას იმათ ქართულად ესაუბრებოდა. თავის დროზე ბავშვობაში ისიც ჰარამხანაში ისდებოდა. იქ კი ქართული ხშირად ისმოდა. პატრიარქის სურათი მე მოგხსოვო? ხო. ეს ექვთვეში ამ სურათის მიხედვით თურანასპანანი ხალიჩას მოგხსოვს და საქართველოს კათალიკოს პატრიარქს გაუგზავნის. ქსოვა უკვე დაწყებულია. წმინდაი, კაი კაცია, ძალიან გუყურს. თქვენ ქრისტიანები ხართ? წინ ყოფილვართ, ეხლა ვარ, ეხლა. ადრე ყოფილიყო. الله اكبر الحمدلله უკვე 15 წელია ხალხს აქვს გულფელაჯირა, რომ ამ კედლებს მაგიური ძალა აქვს. მხოლოდ იმიტომ, რომ ამ კედლებს მიღმა ისლამური რევოლუციის ლიდერი აიათოლა ხომეინია დაკრძალული. თითქმის ყოველ წელიწადს უამრავი მუსლიმი აქ სალოცავად მოდის. სხვანაირად ირანში ცხოვრება უბრალოდ არ შეიძლება. წესებს გურჯები ცემორჩილებიან და საფლავზე სალოცავად მიდიან. აქ ხელისუფლება სასულიერო პირების ხელშია. ირანში მცხოვრებ ყველა მუსულმანს სპარსელი ქვია, მათ შორის ქართველებსაც. ალექსანდრეს სახელი შეეცვალა. სპარსულ მარტყობში მას ალი ასპანანი ქვია. ქუჩაში გაოცებით ხვდებიან. ამბობს, რომ დროებით დაბრუნდა. სამსახურის ძებნა დაიწყო, მაგრამ ჯერ ვერ იპოვა. გამოხმარით ფელეიდან? დიახ, ჩემი. მერე ისევე ჩამოშვი. ჯერჯერობით არ მიმშვენი. რაზე უნდა იმუშაო? მანქანაზე ვიმუშავე. როგორ შეგხვდა ნაკაურად? ძალიან კარგად. გონატრებული ყავდა? დიახ, ნატესაიმის. საიდის სკოლაში გაკვეთილი სრულდება. ახლა პატარა გურჯებმა იციან, რატომ ცხოვრობენ შორს თავისნაირი გურჯებისგან. ჩვენ ხარადროს ქართულ ენას არ დაივიცხებთ. არ დაივიცხებთ. დაივიცხებთ? არა. დაივიცხებთ? არა. ამ გზას სპარსეთის ერთი პატარა ქალაქის პატარა მეჩეთში მივყევართ. გზის ბოლოს ირანში ტყვედ წაყვანილი გურჯების ამბის დასასრულია. აქ ჰაბიბ იბნ მუსას მავზოლეუმის ერთ-ერთ აკლდამაში სპარსეთის ლომი აბას პირველი უნდა იყოს დაკრძალული.
ირანში მოსახლეობის დიდ ნაწილს შაჰის საფლავი დაკარგული ჰქონია. არსებობს მხოლოდ ლეგენდა, როგორ დაემალა შაჰაბასის სიკვდილს. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად შაჰაბასმა სიკვდილის წინ ანდერძი დატოვა ისე დაეკრძალათ, რომ მტერს მისი სამარხისთვის ვერ მიეკნო. სწორედ ამიტომ შაჰი არამის სატახტო ქალაქში, არამედ ქაშანში, ჰაბიბ იბნ მუსას მავზოლეუმის გვერდით დაკრძალეს. შაჰი დარწმუნებული იყო, რომ ნებისმიერი შიიტი მუსულმანი შაჰის როგორი დაუძინებელი მტერიც არ უნდა ყოფილიყო, წმინდანის საფლავის ხელყოფას მოერიდებოდა და მისი სამარხიც ასე გადარჩებოდა. შეიძლება სწორედ ესაა მიზეზი იმისა, რომ არა თუ ირანში, არამედ ქაშანშიც ძალიან ცოტამ თუ ვიცის რეალურად სად არის დაკრძალული შაჰაბასი. ეს შაჰაბასის საფლავია. ჩვენ მიდივართ საქართველოში. საქართველოში მაშრა. არია და შაჰიმი საქართველოში ბრუნდებიან. გადაწყვიტეს, რომ გზა, რომელზეც 400 წლის წინ ძალით მოყავდათ, ხელახლა ფეხით გაიარონ და უკან დაბრუნდნენ. ხო. დიდი მადლობა დედა. მეწამალოდე. გოპატიერო დაგაღონოთ, გუნდა დაგაღონოთ, ორთეს არ ვიყოთ და მერცევარებოდი. არია! გურჯის თანამდე შორია! ძალიან შორია! დიახ, შორს არის საქართველოს.